საღამო მშვიდობისათვის, ვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო, ჩვენო მეგობრებო, ღმერთმა დააგულცოთ, ღმერთმა გაგახარო და გაგაძლიერო თითოეულ თქვენთაგანი. Მე ბოდიშს მოგიხდით იმისთვის, რომ წინა ოთხშაბათის და პარასკევის გაგვიცდა და დღესაც დაგვიანებით ვატარებ ჩვენს კითხვა პასუხს, მაგრამ როგორც იტყვიან, ჯოს გვიან, ვიდრე არასდროსო და მოდი დავიწყოთ. Სადაც გავჩერდით, იქიდან გავაგრძელოთ. Ესეთი შეკითხვა გვაქვს ჩვენ, ესეთ შეკითხვას გვაძლევს ჩვენი მაყურებელი. Მოკლედ მოგიყვებით, მიუხედავად ბევრი დეტალისა ამ საქმეში, სამსახურიდან უსამართლოდ გამომიშვეს, რის გამოც უჩივლე უფრო სასამართლოში და რა თქმა უნდა მოვიგე ეს პროცესი და დააჯარიმეს. Ორი წელი გავიდა მის მერე და როგორც ქრისტიანი მაფიქრებს, რამდენად სწორად მოვიქეცი, რომ უჩივლე. Თუ მხოლოდ უფლის საჯილს დავლოდებოდი, ამ ეტაპზე სინანულს არ განვისდი, ისე გამომწარეს და ვცდები? Თუ ვცდები, სინანული როგორ უნდა მოვიდეს ჩემთან, რომ თავი დამნაშავედ ვიგრძნო? Ჩემო ძვირფასო ადამიანო, მსგავსი შემთხვევა, მსგავსი შეკითხვა მქონია ხოლმე მე ადრე და აი რაც მიპასუხია ხოლმე, ისე თქვენც იგივეს გიპასუხებ. Საერო ხელისუფლება, მათ შორის სასამართლო ხელისუფლება, არ აუკრძალია ღმერთს. Არსებობს იმისთვის, რომ ამ ქვეყანაზე სამართალი დაადგინოს. Როდესაც შენ უსამართლოდ ჩაგრავენ, როდესაც სულად გექცევიან, როდესაც არასწორი ქმედება ხორციელდება შენს მიმართ. Და შენ არ გაქვს საშუალება, რომ რაღაცნაირად დაამტკიცო შენი უდანაშაულო. Მით უმეტეს, როდესაც არის საკითხი ისეთ თემაზე, რომ თქვათ, რჩები უსამსახურო, სამსახურიდან გიშვებენ, თანაც ზუსტად იცი, რომ ეს ხდება უსამართლოდ, ანუ რაღაცა ჩაგრავენ, როგორ რაღაც როგორც დაბალღობეს, უსამართლოდ გექცევიან და ამ შენი სამსახურის დაკარგვით საფრთხე ექნება შენს ოჯახს, შენ შვილებს, იმას, რომ შეიძლება უბრალოდ ფიზიკური არსებობის საფრთხე შეგექმნას, რომ ელემენტარულად საჭმელი ვეღარ აჭამო შენს შვილებს და ვერ გადაიხადო ელემენტარული კომუნალური გადასახადები. ხო, ანუ აქ არ არის საუბარი ფუფუნებაზე, ელემენტარულ საცხოვრებელ პირობებზე. Და შენ იცი და დარწმუნებული ხარ, რომ ეს ყველაფერი ხდება სრულიად უსამართლოდ, ყველანაირი კანონის შელახვით და უბრალოდ ჩაგრავს ვიღაცა იმის გამო, რომ უბრალოდ ჩვენზე ძლიერია და ის თვლის, რომ შენ მოგერევა, შენ გაგანადგურებს, დაჩაგრავს და ამითი და ეს ყველაფერი მას შერჩება, როგორც იტყვიან ხოლმე, ხახვივით. ესეთ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი მიმართავს სასამართლოს, მე ამაში ცუც ვერაფერს ვერ ვხედავ. Როდესაც იცის მან, რომ მართალია და იჩაგრება უსამართლოდ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, საფრთხე ექმნება მის ოჯახს და მისი ოჯახის კეთილდღეობას, ელემენტარულ კეთილდღეობას გულისხმობენ. ესეთ შემთხვევაში მე ურჩევ ხოლმე ესეთ რამეს, რომ უპირველეს ყოვლისა, თუ მას რაიმე სხვა ბერკეტი გააჩნია, რაიმე საშუალება გააჩნია, ეცადოს ყველანაირად იმ საშუალებით მოაგვაროს. უპირველეს ყოვლისა, ეს არის პირდაპირი გასვლა მასთან კონტაქტზე, იმ ადამიანთან და როგორღაც რაღაცა მოლაპარაკების გზით, დიალოგის გზით, როგორმე დალაგება და მოგვარება ამ ურთიერთობის. ეს უპირველეს ყოვლისა. Თუ ეს ვერ ხერხდება, შემდეგ რაღაცნაირად უნდა ეცადოს, რომ აი შუამავალი რგოლი მოძებნოს ვინმე, ავტორიტეტი იმ ადამიანისთვის, ვის სიტყვასაც ის გაითვალისწინებს და ვთქვათ, შეიძლება აი ამით გადარჩეს და ვთქვათ, შერბილდეს ეს სიტუაცია. Თუ ამ გზითაც ვერ შეძლო, ტკბილი სიტყვით ყველანაირად სადა ადამიანმა ვერაფრით ვერ გამოუვიდა, სთხოვა, დაელაპარაკა, ახლობელი გამოუძებნა, მოდი კიდევ ერთხელ ხაზ გაუსვავ. აქ საუბარია იმ კონკრეტულ შემთხვევაზე, როცა ადამიანმა იცის და დარწმუნებულია, რომ მართალია და აბსოლუტურად უსამართლოდ იჩაგრება და რჩება უსამსახუროდ.
Ese chemtkhovashi rogorc ukanasknel imets da instantsias rom imartavs is sasamartlos kidev ertkhel getqvit me amashi tsuts veraphers vor khedav ase rom chemo zvipaso tu tkveni situatsia es situatsia romelits ekha me davakhasiate mashin tkven tsudi araperi gagiketebiat da itsodit rom sindisi absoluturat qvila gatsqvebt tumtsaga kidev ertkhel dasqnis sakhit bolus kidev ertkhel vitqvi rom როგორც ესი რა თქმა უნდა ჯობს რომ როგორც უკანასკნელი ინსტანცია ისე შემოინახო სასამართლო მაქსიმალურად ეცადო რომ ეს არ დაგჭირდეს მაგრამ თუ დაგჭირდა კიდევ ერთხელ ვამბობ სწორედ ამისთვის არსებობს სასამართლო რომ სამართალი დაადგინოს თავი არის რომ შენ პირიქით ვინმე არ დაჩაგრო და იქით უსამართლო არ იყოს სხვის მიმართ გარკით მოდით ნახოთ შემდეგი შეკითხვა ხოთ ამიხსენით, როდესაც ვდილობთ, ვიშოვნოთ სამსახური რაც შეიძლება მაღალი ხელფასით. Ეს ჩამეთვლება ვერცხლის მოყვარეობაში? Არა. Თუმცა, ნახეთ, მიაქციეთ ყურადღება. Აქ გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს, რისთვის გინდა შენ ეს სამსახური, მაღალ ანაზღაურებად. Ვერც სამსახური თავისთავად, მაღალ ანაზღაურებადი სამსახურის ქონა არ ნიშნავს ადამიანის ვერცხლის მოყვარეობას. Შეიძლება ადამიანი საერთოდ არ მუშაობდეს, მაგრამ ვერცხლის მოყვარე იყოს. Და შეიძლება ძალიან მაღალ ანაზღაურებადი სამსახური ჰქონდეს, ბიზნესი ჰქონდეს ძალიან ესეთი შემოსავლიანი, მაგრამ სულაც არ იყოს ვერცხლის მოყვარე. Ვერცხლის მოყვარეობა სულისთვისებაა, ჩემო ძვირფასო. ვნება, რომელიც ან გაქვს, ან არა გაქვს, მიუხედავად იმისა, რამდენი გაქვს. Ეს მაღაზია არ არის დამოკიდებული. Შეიძლება ძალიან ცოტა ქონდეს, ან საერთოდ არ ქონდეს, მაგრამ შენი სული და გული მიჯაჭული იყოს აი რაღაცა ფულზე და მამონას მონა იყო და შეიძლება პირიქით ძალიან ბევრი ქონდეს, მაგრამ არ იყოს შენი გული დამონებული იმ სიმდიდრეს და პირიქით შენ იყო ძალიან გამღები, მოწყალე და პირიქით იმ სიკეთეს, რომელიც გაგაჩნია ამ ქვეყნიური, იყენებდე იმისთვის, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ხელი გაუმართო და დაეხმარო. Paralelurat, თან შენს ბიზნესსაც მიხედო და გააძლიერო და სწორედ იმისთვის გინდოდეს შენ ბიზნესი, რომ რაც შეიძლება მეტი სიკეთე გააკეთო. Ასე რომ აი მოდი გულში ჩაიხედეთ, აბა ჩემო ძვირფასო შეკითხვის ავტორო, რომ თავად თქვენს გულში რა ხდება. Თუ თქვენი გული მიჯაჭულია ვერცხლის მოყვარეობას, თუ იმისთვის გინდათ მაღალ ანაზღაურებადი სამსახური, რომ რაც შეიძლება მეტი სურვილი აისრულოთ, იყიდოთ ძვირიანი მანქანები, ძვირიანი სახლები, იყვებოთ გემრიელ რესტორნებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ეს არამხოლოდ ვერცხლის მოყვარეობა, არამედ გემოთმოყვარეობაც არის. გემოთმოყვარეობა ზოგს მარტო საჭმელების მოყვარეობა გონი არ არის ესე. გემოთმოყვარეობა არის სიამეთმოყვარეობა, როდესაც ადამიანი ორიენტირებულია, რომ სიამე ბუნება არ მოაკლოს თავის სხეულს. Თუ ამისთვის გინდა, რომ ეგოისტურად დაიკმაყოფილო შენი ხორციელი სურვილები და თან ფულის მოყვარე ხარ, ეს ვერცხლის მოყვარებაა და მაშინ შენ ვერცხლის მოყვარეობის სურვილით ეძებ მაღალ ანაზღაურებად სამსახურს. მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნები, თავისთავად სამსახური მაღალ ანაზღაურებადი არ არის კავშირში ვერცხლის მოყვარებასთან და ის რომ გინდა მაღალ ანაზღაურებადი სამსახური ქონდეს, არ ნიშნავს ვერცხლის მოყვარებას ესე უპირობოდ. არავითარ შემთხვევაში. თუმცა შეიძლება იყოს ვერცხლის მოყვარე, მაგრამ ამაში უკვე გულში უნდა ჩაიხედო, რომ გაერკვე კარგად ხარ თუ არა და რისთვის გჭირდება შენის ფული და ის მაღალ ანაზღაურებადი სამსახური. Мамо, რა განსხვავება მართლმადიდებლობასა და სხვა რელიგიებს შორის? ესეთი ტევადი შეკითხვა. Რა არის ნათლობის საიდუმლოს არსი და ცხონდება თუ არა მოუნათლავი ადამიანი? Ასევე მაინტერესებს, რა შეიძლება უპასუხოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ამბობენ, რომ ქრისტიანები არიან და ამავე დროს კითხვას სვამენ, რა დააშავა არაბეთში დაბადებულმა ადამიანმა, რომელიც აღიერებს ისლამს, ან თუნდაც
Italiaulma catolicem, romulsas sams khmerti tavise burat, an tundats budistma. Kalki te khere sakmaud iseti tevadi shekitva da sakmaud pakizi, magra me vetsdebi ro ramdenadat sheidzleba moklet lakonura da amutsorovat gipasukhot. Tunca, copilul lui Holmes, Gaussi, ce e trebuit, ce e întanda, me nații lubri, gaussi, muli, max, am asta, dacă o șire, vid pasuhi, dar e trebuit, ma gram, a gigant me urda, modic, ide e trebuit, ghetut. Ragan schoveva, martfa, unde bulu basada, schova religie, șorisu, upirule schovlisa, modi, am șekit, hasu pasuhot. Modi situa zda, gurde, ce mă duci pasivu. Martfa, madi de bulu baras, nici n-au să-i citrum, ce e? Vinstaus, martel, madidebel, creștinem, suțodept. Hmerț, martelat, anu sorad, vadidept. Anu ești rasnișnav, se snișnav, se masum, čuen, sorad, vitsnogd, čuen, șemokme, čuen, smerț. Martel, madidebel, creștinoba, ortodoxul, creștinoba, schwagvara, trotkvat, sarta, șurus, termeni, rugam, uvihinut. Kahlaut, is, religiurim, dinareuba, romulmats, შეუბრალავად, შეუცვლელად, შემოინახა, ქრისტიანული სწავლება, სწავლება რომელიც იქადაგა უფალმა ჩვენმა იესო ქრისტემ განკაცებულმა დედამიწაზე, სწავლება რომელიც შემდეგ დაამტკიცებს და განამტკიცეს მოციქულებმა, თავიანთი ეპისტოლეებით და სწავლებით, სულიწმინდის მადლით და სწავლება რომელიც მოგვიანებით უკვე Da beçda, da damtkitsa, șuidma, tsmindam, sopliu, saeglesiu, krebam, romalzeci krebe boden holme, imdrois, kamurceuli, sasuli rupirebi, da utaurabi ziritadat, da didim nacili madgan tsmindane biarian, da sulic minda martau, da am tsminda saeglesiu, sopliu, krebeps, da ikna dadgenili saulebebi. Concretul la drac, o laze, mnișnolovania, dar se bitia mrc am siromeli, si kna mirebuli, pirul or sopliu sa eglisiu krebasi. Anu esari tormeti dogmat isagan, tormeti ceuri isagan, șemdgari. Simbolul sarcmanului bisaromeli, ca sa haus, čuens, rcmena, stupin kucams, rogur kucams, taratom kucams, taras velit. Aesari zumtaure siram, rac rodisat iculeba, შემდეგ უკვე ხდება აცდენა, ანუ ამას ეწოდება უკვე წვალება, განწვალება, ანუ ძველი ქართული სიტყვა და გაყოფას ნიშნავს, ანუ როდესაც ხდება უკვე გაყოფა, ანუ გამოყოფა იმ ძირითადი მართალი სარწმუნოებრივი აღსარებლობით. Რაც მოხდა უპირველეს ყოვლისა დასავლეთის ქრისტიანული ეკლესიის მიერ, როდესაც ეგრეთ წოდებული დღეს ეგრეთ წოდებული კათოლიკური ეკლესია გამოეყო თავის დედას მართლმადიდებლობას, როდესაც შეცვალეს ბრწამსის ერთი წევრი და დაუშვეს ამით მიუტევებელი შეცდომა და დღემდე არ ნანობენ ამას და შემდგომ უკვე კათოლიკური წიაღიდან მოხდა პროტესტანტული მიმდინარეობის ჩამოყალიბება და პროტესტანტიზმი უკვე გაიშალა თავის მხრივ ძალიან ბევრ განშტოებად, რომელიც დღემდე არსებობს. Ეს რაც შეეხება უშუალოდ შიდა ქრისტიანულ კონფესიებს, ეხლა რაც შეეხება სხვა სარწმუნოებრივ აღსარებლობებს, ნუ ძირითადებს შევეხოთ, რაც არის, ხო, ეს არის ისლამი, რომელიც მე-7 საუკუნეში არის წარმოშობილი, თვითონ Biblis, sahetsuli leba zarmovadgen, sanu ici talbat, moklet getui zarlian, Muhammed ma, meșude sau cum ești aihu Biblia, șețuala is, tauis, uaze, asiut quat, ciritadi, papula, camok enebuli, ari sorut Biblii dan, Bibliul personajeb, spravula ce cu tebit, cu en, uranși, da, șem de gupe ce am ocaliba ideologia, romelic, ca aertianem, da, nu s-au leti serips, და მას ეს ჭირდებოდა უპირველეს ყოვლისა პოლიტიკური მიზნებისათვის. Და აქ უკვე საფუძველშივე ჩანს, რა თქმა უნდა, მისი სიმცდარე. Რაც შეეხება ბუდიზმს, ბუდიზმი ეს ქრისტიანობამდელი, რაღაც სარწმუნოებრივი მიმდინარეობა არის.
Budismși ar arsebo, ironul ir merti, ce am zis, pasebo, budismși, budisturi sau le bismi hedit, hovel adamian și udzlie gahtes, buda, anugashi osnebuli, tuki is, ședzleps da, sansara, sanu sicuțli, srebrumis, porbal, sta ahce, stau, sanu karmis canons, da, gada inaculeps, niruanași. Da, aici, moglet, hteba tuitonac gashi osnebuli, buda, rumelica, tuitonac, arician, moglet, Heirianat, tu ramdgomareuba este raris. Amitom budismi upro subheduluba, dacă ți garco ulic, horubi se uli, vidre religia. Religia sa ți bolunde veruțode budismus. Rače heba judaism, sa nume ha ziritat, kideu et haluambop, sarcam nume bevșeuhe, judaismi. Albat Kuenska agat mogih se neba dezgahlaut religiuri mimdinare uba romulmac vermiigo kankatsebuli hmerti da aratu vermiigo aramedis avazaka čeratsha tvitmarkvia čeratsha da dasaja sigdilit da dghemde tulian rom sorad moiktsnen. Nu albat ekhla amis mihedvit tken mihudit ekhla raze ak saubari da romel česhmaritebazea saubari im danarcheni religiebis. Da, albat, hudebit, rom, martman, de buluri, sarcam, nu e bat, tur, atomaris, ceșmarit. E hla, rače, e hla, da, zogadat, modi, ima sa suit, uiro, tu, ki, adameni, martman, de buluri, sarcam, nu e bat, sota, sapuzulie, ne dga, etsnoba. Ai, ki, tha, spui, da, mameps. Rom, ima, suzar, mazar, imem, cu treaba, da, gutoveș, ce e. Me, adres, githari, de hla, ce mi liet. Miganișnot, tu, e, Ioane Damaskelis, snobil. Tăsole baze, zustei garda moțema martmandi de bluri sarcam nu e bisa, romelic schemisac domia, și gizliet kvenc. Ați aici tot, da, tarcum debit, uratomaris, martmandi de bluba, irta dirti, ara irta dirti, ara med irta dirti, ceșmariti, ahusare bluba. Romelic, ideu et halvitui, uculelat, inahaus, Christes saulibas, kankat se bulit, mertis saulibas. Ela rače e heba, șekitruis, șemdeg nacels. Rari saidumlus, natlubi saidumlus arsidac, homdeba toara mou natlavi adamianiu. Natluba ce mă zupa sebo sulieri șoba gahlat. Helahali ahmo șoba, kodretit ahmdgar Kristesta nertat. Natlubi stros, kudeba zueli adamiani, čuen čueni nebit, uak udinebit, čuen ši. Codvi dacemul adamians, codvi memkvidre adamians, adamism odgmas, da kudebara adamiani, Kristestan ertat ibadeba kristiani. Nahed? Čuen adamiane bi rato kvi, adamiane bi imto kviaru, čuen vart adamis štaumavolni, ho? Da, Adamis gan, mi viret, mem cu drevobat, hovili vei se ați mi viret. Da, Macioris, codvijani, dat se moli bune. Natal obișnuiams, sam ger ștapluit, alși, camul sahau, ciuen, simbolurat, sahes, Kristes, sam dre mițași, hopnisa, mastanertat cu debit, daue pluit, airogurs Kriste, Mokuda tavisi khortsieli am kveqniuri codvisadmi midrekili bunebit adamianuri bunebit romelis man imemkvidra chuengan da aghdga ganakhlebuli ukve ukhrtsneli maradiuli sxeulit chuens aseve chemo ketilu adamianebu natlubi jams vkudebit ra. Am kveqniuri, codvisadmi midrekili bunebit, aghmuvishobit, shemdeg ukve tsminda embazidan ukve martali tsxovrebisatvis, da xdeba chuenze suli tsmendis bechedis moniceba. Aghbechda ambechdit, romelis gamoisakheba mirontsxebis saidmuloshi. Ori saidmulo aghesruleba am dros. Natlizgheba da mirontsxeba. Da adamiani itsxebs როგორც სუფთა ფურცლიდან ცხოვრებას მიეტევება მას ყველა ცოდვა რომელიც მანამდე აქვს ჩადენილი და იწყებს ხელახლა ცხოვრებას.
ეს არის არსი ნათლობის საიდუმლოსი, ანუ ეს გახლავთ სულიერი შობა, ხელახალი შობა. Რით ხდება ეს ყველაფერი? ნახეთ, ხდება ეს ყველაფერი სინანულით, უპირველეს ყოვლისა. გაიხსენეთ იოანე ნათლისმცემლის სიტყვები, როდესაც ის ნათლობდა: შეინანეთ, რამეთ მოახლოებულა სასუფეველიცად, ანუ სინანული გახლავთ საწინდარი ადამიანის განახლებისა. Და თუ გნებავთ გადარჩენისა. Რა შეიძლება ახლა იმ შეკითხოს თქვენ რომ ბრძანებთ რომ როდესაც ადამიანი იბადება მაგალითად მუსლიმურ გარემოში ან თქვათ კათოლიკურ გარემოში რა დააშავა ესეთმა ადამიანმა? Მას არც არაფერი არ დაუშავებია, რა თქმა უნდა, აქ ზედმეტია ლაპარაკი იმაზე რომ მან რამე დააშავა რომ ამ გარემოში დაიბადა, იმიტომ რომ ეს მისგან დამოუკიდებლად მოხდა, ეს მიეცამას როგორც მოცემულობა, ხო? Და რა შეეხება მას, ნახეთ, ჩემო კეთილო ადამიანებო, უფალი ბრძანებს ესეთ სიტყვებს, რომ მამა ჩემი სახლში ბევრი ადგილია. პავლე მოციქული განგვიმარტავსა გვეუბნება, რომ ის ადამიანები, რომლებსაც ჭეშმარიტი ჯული შესახებ არ სმენიათ, განიკითხებიან შინაგანის ჯულის, ანუ სინდისის მიხედვით ღვთის წინაშე. მეადრე მოგიყევით, როდესაც მსგავს შეკითხვას პასუხობდი და მოდი ახლაც გეტყვით. ერთ-ერთ წმინდა მამას ჩამჭრელი შეკითხვა დაუსვეს. ეს ინტრიგანულად განწყობილმა ადამიანებმა, რომ ამაო, კათოლიკეები ცხონდებიან, მოკითხეს. რაზეც მან უპასუხა, აი ესეთ საოცარი პასუხი გასცა: მე არ ვიცი, შვილო, კათოლიკეები ცხონდებიან თუ არ ცხონდებიან, იმიტომ რომ მე არ ვიცი ღმერთის საზომი. ღმერთის კაცმოყვარება ისეთია, და სწორედ ის სიტყვები გაიხსენა, რომ ამბობს უფალი, რომ მამა ჩემი სახლში ბევრი ადგილია. მე არ ვიციო, თავიანთი შინაგანი კეთილშობილების მიხედვით ღმერთი ვისაც ხონებს, ვის არ აცხონებსო, აი სწორედ კათოლიკეთაგან. მაგრამ ერთი რამე ვიცი დაზუსტებითო, შვილო, უთხრა: მე რომ კათოლიკე გავხდეო, ნამდვილად არ ცხონდები. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანი, რომელმაც იცის მართლმადიდებლური სარწმუნოების ფასი, იცის, რომ აქ არის დავანებული ჭეშმარიტება, და ის შეგნებულად უარს იტყვის მართლმადიდებლობაზე და უღალატებს, ანუ ეს ხომ რაღაც პრაგმატული მიზეზის გამო ხდება, ხომ ფაქტია, ან იმის გამო, რომ შეგნებულად ზურგი აქცია მან ღმერთს. აი ესეთ შემთხვევაშიო, რა თქმა უნდა, ვერ ცხონდებიო. ასე რომ მეც იგივეს გიპასუხებ ჩემო ძვირფასებო. მე ვიცი ერთი რამ, რომ მართლმადიდებლური სარწმუნოება და მართლმადიდებლური ეკლესია არის მაცხოვნებელი წიაღი, მაცხოვნებელი გარემო. იმის იქით ღმერთის კაცთმოყვარება მე არ ვიცი. მე ღმერთის საზომიდან ვერ გავზომავ. მე ვიცი, რომ მე მართლმადიდებელი უნდა ვიყო იმისთვის, რომ ცხონდე. და მე ვიცი, რომ მართლმადიდებლობა უნდა ვიქადაგო, იმიტომ რომ ეს არის ერთადერთი ჭეშმარიტი სარწმუნოება. იმის იქით უკვე ძალიან რთულია საუბარი. თუ ადამიანი მართლად, ანუ ჭეშმარიტად არ ადიდებს ღმერთს, ძალიან სათუო და საეჭოა მისი გადარჩენის საკითხი. მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, ყოველი ადამიანი ღმერთის საოცარი საიდუმლოა და არ ვიცით არავინ ვის როგორი აღსასრული ექნება და ვის რა სინანული ექნება უფლის წინაშე. რთულია ჩემო ძვირფასებო ის შეკითხვა, რომელიც თქვენ დასვიდა, ამიტომ მე რამდენადაც შესაძლებელი იყო კორექტულად, მოზომილად, ლაკონურად, რამდენადაც შესაძლებელი იყო გიპასუხეთ, არ ვიცით რა გამომივიდა ნამდვილად. მოდი ვნახოთ შემდეგი შეკითხვა ამასობაში. ძალიან რთულ სიტუაციაში ვარ, 6 წელია გათხოვილი ვარ, ყავს ერთი შვილი, ის აუტისტია. ძალიან განვისტე ამ ამბავს, მაგრამ მადლობა უფალს ამ საჩუქრისთვის, ვითმენ და ლოცულობ ამ განსასწრებისთვის. Он განსასწრებლის გამო ალბათ. მაგრამ უფრო მეტ განსასწრებში ვარ. ჩემი დედამთილი
Am exist lis gamnoluba și stilul scola na irat kmars damașoros. Sugurar davel aparaket, hounit, chubit, magram araperi argadis. Ახლა უკვე ბოლო ორი წელი ინტენსიურად ფსიქიკურად ძალადობ ჩემს მეუღლეზე. Უბნება რომ სულ ცუდად არის და აპირებს თავის მოკვლას და ათას ბოროტებას. Ახლა ორი კვირა ჩემი მეუღლე ძალიან ცუდად აიღებს მედიკამენტურ დახმარებას, ტაძარს ჩამოშორდა. ყველაფერზე აგრესიულად არის განწყობილი, მოლანდებები აქვს, აკვიატებული აზრები. Vigat schwaris mischeul, șez drebia, joari gauts, dar umilice ketarogo, movicce, mirciet. Atsudie, atsudie, rahșirie, este situație, dar am tkivneul, ea ia garuce, pida, bi mogle traukna. Ragit, hrăcie, nu duri pasul, tanagit, nu pupirule, schoule, sa colana, irit, falsa zrisit. Dar gagazli rusc mertma da simt că se moxeze, sarcem noi bașe arșegari, o supalma, upal strou, pirule scholis. Clara ce e heba de edam til sa iarvici, arvici, vergetuit, vergetuit, tuli tema atalien. Arari gamurit scholiro, ragața, nu arien, sam suharut arien, eclame, eha șoridan, tan zneli, eha saubari, eclame, arvici, tkoi nu imdzam de vit, tan tkoi ni de edam til vinaris. Mi-ar fi fost cu un țili, am colat pe și rari, saruci, ca și izleva, cu un țili, dar așa au licondit, am colat pe și ha, mi-ar gamurit haumas. Agra marci se arari, gamurit holiu, sal sa ha, de dam tili zbrali, o să am și într-o așa și da. Aga se colan aer, zumas mi-i martau de semi stuisom, cu un daga șoru, te-ai tvanet, ma cioris, mi-e mina ha, sam suharu, de se ce într-o obicru, aga se mčhiba, obsatski mi-i marteben. Dedebi საკუთარი შვილის ოჯახის დასანგრევად. Და აი ეგრეთ წოდებულ ჯადოებს და რაღაც საშინელებებსაც აკეთებენ. Მე არ ვამბობ რომ ამას აკეთებს თქვენი დედამთილი, მაგრამ არ გამოურიცხავ ამას. Მაგრამ ახლა გამოსავალი რა არის, რას მირჩევთ ხო თქვენ მეუბნებით? Მე გირჩევთ ერთადერთ რამეს, ჩემო კარკო, რასაც საერთოდ ყოველთვის ურჩევ ხოლმე ყველას. Მსგავს სიტუაციებში და არა მხოლოდ მსგავს სიტუაციებში. Ицхоуре чему звирпасу стори жансаги еклесиури цхоуребит. Ар гактак нахсенеби ткен ром еклесиура цхоуробт да имитомат вазлев чем тавс уфлебас ром эс гитхрат. Иqolie сулиери моцгвари. Чаабарет мас ткени сули. Утхарит гулсвели ахсареба синанулит. Дайцэт лоцва, дайцэт мархва. Иаре цирва лоцвзе шабат квирас. Эзиарет рат შეიძლება хшират. Აკურთხებინეთ მოძღვარს სახლი. Თქვენს მეუღლესაც უბიძგეთ ეკლესიისკენ და ეკლესიური ცხოვრებისკენ. Და ეცადეთ რომ საერთო ენა ჰქონდეთ თქვენს მეუღლესთან, უპირველეს ყოვლისა. Და ეცადეთ რომ ერთად იყოთ უფალთან, თქვენ და თქვენი მეუღლე. Აი ესეთ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ბოროტი ძალა თქვენ ვერაფერს დააგაკლებთ და საბოლოო ჯამში ყველაფერი დაალაგდება და მოწესრიგდება. Სხვა რა გითხრათ, ჩემო კარკო, ეხლა ესე ზედაპირულად მე ამის მეტი სამწუხაროდ არაფერი არ შემიძლია რომ გითხრათ. Ასე რომ ბუდის გიხდით, ჩემო ძვირფასო, მეც ვერაფერს გიტყვით ამ შემთხვევაში. უფალთან ერთად იყავით, ეს მინდა გირჩიოთ და რწმენას უნდა კარგავთ. Მოგესალმებით, мама გარდამეცვალა 8 თებერვალს, დავითობას. ერქვა დავითი. Მირქმის დღესასწაულზე დაემთხვა დაკრძალვა. Რამეს შეიძლება ნიშნავდეს თუ უბრალოდ დამთხოვა? Მე საერთოდ დამთხოვების არ მწამს, ჩემო კარკო, იმიტომ რომ მე ღრმად მწამს, რომ ფოთოლი არ واردება ხიდან ღმერთის განგებულების გარეშე და უფალი აკონტროლებს ყველაფერს. Მithumetes ადამიანი სამკუხრიდან გასვლა. Tundat მისი დაკრძალვის დღე არ ხდება შემთხვევით, რა თქმა უნდა. Ეხლა არარაირად შემთხვევითი არ არისო დავითობას გარდაიცვალა თქვენი мама, რომელსაც დავით ერქვა, ამით უფალმა ნუგეში მოქცა თქვენ. Და რაღაცნაირად მოეფერა თქვენს გულსა, გითხრათ რომ უპატრონებდა მას და რაღაცნაირად დავით მეფეს ჩააბარა თქვენი мамიკო. Თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ გულხელდაკრეფილი უნდა იყოთ ამის გამო და არ ილოცო თქვენი მშობლისთვის და არ გააკეთოთ ყველაფერი ის, რასაც ჩვენ ქრისტიანული
ცხოვრება გვავალდებულებს ჩვენი მიცვალებულების მიმართ. Მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს არის ნუგეში ღვთისაგან. Არც ის არ არის, რა თქმა უნდა, შემთხვევითი, რომ მირქმას დაემთხვა მისი გასვენების დღე. Da, რა ვიცი, რა გითხრათ, ესე ხდება საერთოდ. Შემთხვევით არ ხდება ეგეთი რაღაცა, მით უმეტეს ადამიანის ამ ქვეყანაზე მოვლინება და გასვლა. Ჩემი დედიკოც მირქმას გაიყვანა ღმერთმა ამ ქვეყნიდან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამითიც მინიშნება მომცა და ნუგეში მომცა უფალმა, რომ სწორედ მირქმა დღეს ჩაიხუტა მან გულში ჩემი დედა და რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ შემთხვევაში ზუსტად მსგავსი ნუგეში იყო ეს ღვთისა. სხვა რა გითხრათ. მაგრამ კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ თქვენც იცხოვრეთ სწორი ეკლესიური ცხოვრებით, თქვენი თავისთვისაც იღვაწეთ სწორად და თქვენი გარდაცვლილი მამიკოსთვისაც ეცადეთ, რომ რაც შეიძლება ყველაფერი გააკეთოთ, რაც მის სულს წაადგება საცხოვრებლად. დამლოცეთ, მამო, 7 წელია სასმელზე დამოკიდებულ ადამიანთან ვცხოვრობ. ლამის შევიშალო. ვფიქრობ, ვაკეთებ, რაც საჭიროა. ამის საშველი არაა. ჯანმრთელობა შეერყა და ტვინი არ ერეცხება ამ ცოდვიდან. ეს კითხვა მაქვს. სრული უიმედობა არ დამემართოს. მრევლი ვარ. უი, უი, უი. ღმერთმა გაგაძლიეროს ჩემო კარგო. ღმერთმა დაგულცოს და ღმერთმა გამძლეობა მოგცეს. ღმერთმა შეგაძლებინოს, რომ ეს ჯვარი ბოლომდე იტვირთო. უფალი ბრძანებს, რომ ვინც ბოლომდე გაუძლებსო, ის ხონდება და გადარჩება. ვინც 5 წელი გაუძლებსო, 7 წელი გაუძლებსო, 15 წელი გაუძლებსო, ის კი არა? არა. რომელმან დაითბინო სრულად, ესე ბრძანებს უფალი, იგი ცხონდეს. ვინც ბოლომდე გაუმკლავდება ამ ყველაფერს, სწორედ ის გადარჩება. ასე რომ, რა ვიცი, რა გითხრა, ჩემო კარგო. რთულია. ჩემი თხოვნა და ჩემი რჩევა იქნება, რომ იტვირთო ბოლომდე ეგ ადამიანი, იმიტომ რომ შე რომ შეეშო ახლა ამ ადამიანს და მიატოვო, მე ესე ვგრძნობ ესე შორიდან, რომ სულ დაიღუპებ. ხომ გაყევი თავის დროზე სიყვარულით. Da, მოდი აი ეცადე, რომ იმ სიყვარულს მოუხმე, ჩემო კარგო. მესმის, რომ რთულია, მესმის, რომ ძალიან ძნელია. მაგრამ აი ეცადე, რომ გაუძლო ამ ყველაფერს და გაუმკლავდე ღირსეულად და იცოდე, რომ ღმერთი ამას როგორც მოწამეობრივ ღვაწლს ისე შეგიწირავს, შენ თუ ამას ყველაფერს სიყვარულით უდრტვინელად და მადლიერებით გააკეთებ. და ვინ უწყის ეგებს შენი მეუღლეც გამოფხიზლდეს და აი ამ შენმა სიყვარულმა და აი ამ შენმა თავდადებამ, ბოლომდე სიყვარულმა და ბოლომდე თავდადებამ აცხონოს და გადაარჩინოს და ერთ ჩვენიერ დღეს გამოაფხიზლოს აი ამ დაბნეულობიდან. ასე რომ ეს ჩვენ არც ერთმა არ ვიცით ჩემო კარგო და ამიტომ ბოლომდე, ბოლომდე იბრძოლი, კარგი? მამო, თუ შეგიძლიათ, გვესაუბროთ ეგრეთ წოდებული დამავოის შესახებ. უი, რა ფენომენია ეს? მართლა არის შესაძლებელი, რომ რაღაც უხილავი არსება სახლში ნივთებს აადგილებს, რაღაცებს ყრიდეს და ასე შემდეგ. ერთ-ერთმა ადამიანმა ისიც კი მითხრა, რომ ძილში აღჩობდა რაღაც უხილავი და ხელზე კბენდა და რომ იღვიძებდა, ნაკბენი ცხადად აჩნდებოდა ხელზე. ხანდახან მგონია, რომ იტყუებიან. მაინტერესებს თქვენი და ზოგადად ეკლესიის აზრი. ჩემი და ზოგადად ეკლესიის აზრი არის ესეთი, ჩემო ძვირფასო, რომ არანაირი ესეთი დამავოი, ესე რომ თბილად ეფერებიან და ესიყვარულებიან არ არსებობს, ეს ყველაფერი გახლავთ ბოროტის ძალა, რომელიც რეალურად არსებობს. და კი ბატონო, ძალიან ხშირად მინახავს მე პირადად, რომ მომისმენია უფრო უკეთ, რო ვთქვათ, სხვადასხვა ადამიანებისაგან, ჩემი მრევლის წევრებისგან, რომ მსგავსი ისტორიები მოუყოლიათ, თუნდაც ის, რომ ღამე რო ვიღაცა ზემოდან აჯდებოდა, ვიღაცა აღჩობდა, გუდავდა, რაღაცა ხელჩართული ბრძოლაც ქონიათ, ვიღაცას კარებზე უკაკუნებს, ვიღაცას კენჭებს ესვრის გარედან, სახლშიც ხდება რაღაცეების გადაადგილება, მაგრამ ნუ მოეფერებით ამას და ნუ ესიყვარულებით იცოდეთ, რომ ეს ყველაფერი ბოროტის ძალა, იცხოვრეთ ეკლესიური ცხოვრებით, იყავით ხშირი მაზიარებელი და აკურთხებინეთ სახლი აუცილებლად. ხშირად.
minimum să îl tăci irtche. Da, mă dămerți monetrom, auzile vlad găcreva, este cu ni. Da, u pati jebeli stumare, mi toro este de șent chovat, xirat cu ni a xome ce. Raș șent chova și e kit chiba, adam mi-a însulut suani, șua gamisani, gamis tertmet zero mi kit chiba, eșe kit chacu în adres, conda, da, mi to mehlamudi gamutovep. Შვიდობა თქვენდა, მაინტერესებს. Შეიძლება თუ არა მენორას ანთება მართლმადიდებლურ ტაძრებში და რა დატვირთვა აქვს მას ჩვენთვის. Ჩემო ძვირფასებო, ჩვენ პირადად რამოდენიმეჯერ მოგწერეს ჩვენ მე მოგეხსენებათ რომ მაცხოვრის ფერიცვალების სახელობის ტაძრში მსახურობ ვაკეში. Dar amudeni mi-a dat meni da acuirda rodisat ceun, șuit gzis zetis rebistros, șuit tota sante șandalze, vante brit holme, santels. Ce mă cheti lu adam meni, bo menura romul sat cu un axenet, zoeliat cu miseuli, șuit santela. Absolut urat cristianului gahlaut. Miuhedau dimisarum, dres, dreobit, iudaism, da iudaistul sartonul, ba se stau și simbolul, da, sahebuli. Ama și arana e darguvara, e saris, uplis gangebit, rodisac, upali asaulida, muses, turugorium, da, opiliho. Eclesia, cirtauidan, karavi, omeliciho, cinasahe, eclesia, satadrisa. Sora de care îi dări gebuli da, axterili, turugorium da i-o stăzari, turugorium da i-o schemculi, axtmiski dobani, da așe schemde moglet susuri la tax axterili, cupal scola peri, musetii nesermet olistu istea, i-cu iar axterili am schuitzantele și sahep. Romelit, aram xolot iuda istori simbolu gahlaut, aramet gahlaut cristianul, îți elementarulat, i-cit cu un albatrom, schuit candelat. Dhemde arsebus martmandebul eclesiași, da are davzanebuli an trapeze, an trapezis magla, zemut, calke. Romelic absoluturat cristianului simbolua, da arnișnaus imasrom rakib, tkvat, kide vrthalui tkui, iudaisteps dresis tavis simbolul tau, tagebuli rom, amitom ez mat ekutnis, aranairat are ekutnis. Emigranti var, ce mi-ți mat sametit elie dau džahebulie, da, au sami șuili. Tidi probleme mi s-i neșed gaz tausi meuglis gamu, mas beugir mouția dedmamis uar opac. Iskali tausi buri adamienia, oda čuenganșit suțhedaus. Arasodes čuenit kmakopili araris, titkimis ovoltue akut kamati. Beugir dadu piroba ševit sulebio, magram amaud. Am probleme cu verga uzlu, ce m-ați mamda, tauis mokula sada, uplis dahmare bit gadarcea. Ahla titkmi sori tu erta tararia, magram, iseti piri ucian, șerigeva sapire, șuile biscamo. Ce n-ar guindaru, mi se ucia obși ceaia plus, sadga nu cu ea ar gugera rom, soli hasie ceițului, scut hot, da mare getrogor, movice. Tuli tema, ce mă carcu sa er tot mei adreța are, ha mut constat, ide getrogor, mi se te ucia huri probleme bi. Ese aise zogadat da zedap irulat samjelu tema ar gahlaut. Sasurveli arom, sasurliru pirtan mibzandet, vinme gamostil sasurliru pirtan, romul sats aksats garkoli gamostil da ujahur urtirto bepsi, da mastam iradat garkiut estep. Ce mirceu esiknep. Imitoru, Echlag Zalian Beuri nuanse, ce mă gog. Zalian, ak istorie izgacnuba, saciru, rait, cu eni, cmis ujahi, se ha cameti celia, da ujahi bule, ode sami șuri ca usvambu. Echlag, mearuicit, cu eni, cma, rogori adamieni, mehuaruic snupas, mehuaruic ni, aruicis inapiruba, rangamuicu es conflicte, vidi, masa da mis meuglișuris, mearuic snup, mis meuglis, armumismeni arceti saxareba, armisa ubri arcetan. Aruici mati, piradi, asetkot, pironuli,
istoriebi, armumismenia, homa, mehouti sama soaket, usmen, jetsal, salkem hares, virkovi situație, și jem de girta, tu sa obrebi, da, nu mogle, tragat sa gat sebit, gindeba home, merek, kamuc deba home, uko, sadima leba, borot, izala, da, stilot home, er to glibit, zalebit, uko, mizgane, itraleba, zda, și jem to vaših, mertis, halubit, gamogdis. Mearuci, hla, krahteba, ce mu karko? Tu ești la emigranti, asuli, tu ești șorida na devne, tu ești cu samcola perschom, tu ești saricit, modinu gecineba, tu ești la ikšignit, uđahur samzare uluši rahteba, ho, viram dinad amnașeauie, viram dinad martalia, tam tu ești nambu, tu agiro, peugir, piroba da duševic levio, ești la amaši, ho, chansu, ko ești rom, amadami, ja, saga, cecu, asul, șeileba, veira, herhebs, șeileba, dahmareba, ceileba, maz. Შეიძლება სულაც თვალთმაქცია და ძალიან ისეთი დახოცილი გაიძვერა და ისე მოქმედებს, მაგრამ მე ეს ყველაფერი ხომ არ ვიცი ჩემო კარგო. ამიტომ გეუნებით რა რომ თან საკმაოდ გართულებული სიტუაცია, როგორც ხედავ, იმიტომ რომ თქვენ ძმას აგერ თვითკვლელობაც უწდია და უფლის მადლით გადარჩენილა და აი როგორ გითხრათ, რთული თემა, ძალიან რთული თემა. ამიტომ ჩემთვის არ არის ახლა იოლი რომ ესე შორიდან რაღაცა რჩევები მოგცეთ რა. Ჩემი უმთავრესი რჩევა ეს იქნება ამ შემთხვევაში რომ ეკლესიასთან ახლოს მეტით. Და სულიერ მოძღვარს დაელაპარაკეთ და მოუხევით. Თუ თქვენ ვერ ახერხებთ ამას აკი ემიგრანტი ბრძანდებით, თქვენ ძმას ურჩიეთ რომ აუცილებლად მიმართოს სასულიერო პირს ეკლესიას და მისგან აიღოს რჩევადარიგებები და იმის მიხედვით იმოქმედოს უკვე რასაც ურჩევს სასულიერო პირი. Mamă, zogir tadamians, rato margunem smerti, aset ragacas rom, jerki de sul patara asakshi, anjoli da znelat gansa kurnebeli da avadeba emarteba. Aseti baushuhom, uamravi, arada mat araperi da ushavebiat, zrdasul som shem tkhovad, idi ubedureba, pikroprom, mertma es mis, gansac mendelat an misi sulieri zrdistuis da ushava. Magram როცა პატარა ბავშვი უკვე ტანჯვით იწყებს ამ ქვეყნად ცხოვრებას, ეს რა არის? Ნუ თუ სამი წლის ბავშვი გააცნობიერებს სამართო საკითხებს და ტანჯვა წამებას სულიერად გაზრდის მას. Აი უცნაურ რამეს გიტყვით, ჩემო ძვირფასებო, მე რამდენიც ესეთი ბავშვი მინახავს, თავიდან რაღაც გარკვეული ფიზიკური ნაკლით დაბადებული, ერთი მეორეზე უკეთესები არიან სულიერი თვალსაზრისით და მქადაგებლები არიან, თუმად გონიერება აქვთ, რა თქმა უნდა, და თუმად გონება ემორჩილებათ. აი ცერებრიალური დამბლით დაავადებულები ძირითადად, აუტისტური სპექტრის ადამიანები, მე მინახავს არაერთი მათგანი მინახავს, რომლებიც აქეთ გიქადაგებენ შენ ქრისტიანობას. Ეხა მე თქვენ იქით შეგიტრიალებთ შეკითხვას, რომ ხვდებიან თუ არა ეს ადამიანები სწორად ღვთისგანგებას. Მე ვფიქრობ, ხვდებიან. Რაც შეიძლება იმ ნაწილს, რომლებიც გონებრივად არ არიან სულფასოვანი და მათ არ შეუძლიათ მეტყველება, აზროვნება და ასე შემდეგ, მე მინდა გითხრათ, ჩემო ძვირფასებო, ეს ადამიანები არ იტანჯებიან. Ღმერთი არ გახლავთ სადისტი. Ის ადამიანები ტანჯვას არ განიცდიან. ტანჯვას განიცდიან მისი მშობლები. Მაგრამ ეს ტანჯვაც მშობლებისთვის ზუსტადაც რომ საკურნებელია და მათი საცხონებელია, თუ ისინი ამ ყოველაფერს სწორად შეხედავენ, როგორც ღვთის საჩუქარს ისე მიიღებენ მათი ცხონებისთვის და მადლიერებით და უდრწმუნოლად იტვირთავენ აი ამ სიყვარულს და აი ამ უდიდეს საჩუქარს ღვთისას. Და არაერთ ესეთ ადამიანთან მისაუბრია და ისინი ძალიან ბედნიერები არიან, რომ ესეთი შვილები ყავთ. Და ისინი გრძნობენ პირდაპირ უფლის ხელს ამ ადამიანების სახით მაცხოვრებაში. დამერწმუნეთ, რომ არაერთ ადამიანთან მისაუბრე. Და გამოცდილებით გეუბნებით ამ ცხოვრებას. Ასე რომ აი ესე შეხედეთ, ჩემო კარგო, აი ამ ყოველფერს. Მოდი ერთი შეკითხვა წავიკითხოთ და ამით დღევანდელი ჩვენი საუბარი დავასრულოთ. Мамасаба, ეხლა რთული პერიოდი მაქვს, ცილს მწამებენ ტყუილად. ეჭვიანობ ჩემი საყვარელი ადამიანი ჩემზე. Მე არ ვიცი როგორ ავუხსნა, როგორ მოვიქცე.
Rogor dava jerurom e mistui sar migalatia. Es marto mevitsi da upalma. Ktkhovt mirchiot am shemtkhovashi, rotsa tsils ktsameben, rogor unda moikse. Tam qvelaze metat amas ganvisti, rom mas sul tqvilats tkiva guli da sul tqvilat nerviulobs tviton. Ra vici, aba chemo karko. Tkven etsadet qvelanairat, ro auxsnat tkvens meugles. Nu meuglia tu შეყვარებულია, რა ვიცი, ხალბათ შეყვარებულია, ეხლა რაგი მეუღლეთ არ მოიხსენიებთ მას, რომ ეს ყველაფერი ესე არ არის. უფალსაც თხოვეთ. თქვენ თუ დაწმნებული ხართ თქვენ სიმართლეში და იცით, რომ ეს ნამდვილად ცილისამებაა, თხოვეთ ღმერთს, რომ შეგეწიოთ და დაგეხმაროთ, რომ ამ ადამიანს სიმართლე გააგებინოთ. Და იმ ადამიანს თქვენ თუ უყვარხართ, ნახეთ, სიყვარული უპირველეს ყოვლისა ნდობაა. ის თქვენ უნდა გენდოთ. Da, თქვენ თუ მართალი ხართ, თქვენი სინდისი სინაში და იმ ადამიანის სინაში. Მოსიყვარული ადამიანთან თქვენ არ უნდა გაგიჭირდეთ თქვენი სიმართლის დამტკიცება. Თუ თქვენ გულწრფელი ხართ საკუთარ თავთან, მასთანაც და თქვენი სიმართლის დამტკიცება მაინც გიჭირთ იმ ადამიანთან, იცოდეთ, რომ პათოლოგ ეჭვიანთან გაქვთ საქმე და რაც დროზე შეეშვით, მით უკეთესი. Მოკლე პასუხი ჩემი ესეთი იქნება და ცლად თუ გაინტერესებთ მოუძანდით მომიყევი დეტალურად ისტორია და შემდეგ უკვე ვისაუბროთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. Გუდი კიდევ ერთი შეკითხვას თქვათ და ამით აი ერთი გვერდის დასრულდება. Ვარ აღმსარებელი, რამოდენიმე ხანი არ ზიარებულ ვარ. Რაც მეტად ლოცულობ, სახარებას ვკითხულობ, დაუჯდომლებს, მეწყება შიშები, სიზმრები არ მასვენებს. Შიშისაგან რომ მივატოვებ ლოცვას, ღამით კოშმარები აღარ მაქვს. Როგორ მოვიქცე, რას ვაკეთებ არასოდეს, ლოცვის უკვე მეშინია, ვიცი ამ სახით ბოროტი მებრძვის. Მაგრამ უფალი რატომ არ შემეწევა, მე ხომ ლოცვა ვედრებაში ვარ. Ჩემო კარგო, უფალი გეწევა, აუცილებლად გეწევა, მაგრამ აი თქვენ თავად ბრძანებთ, რომ აფსარებელი კი ვარ, მაგრამ დიდი ხანი არ ზიარებული ვარ. Მოდი ხშირად ეს ზიარე, კარგი? Მოდი სულიერ მოძღვარსაც მოუყევი ეს ყოველივე, ჩააყენე საქმის ყურში, რასაც ახლა მე მიყვები. Da, ისის გირჩევს აუცილებლად რომ ხშირად ეზიარო და იცოდე და გახსოვდეს რომ ეს ყველაფერი ბრძოლა, ცალსახად ბრძოლა არის ბოროტისაგან იმისთვის რომ დაგაბრკოლოს, დაგაშინოს, დაგაჯიროს რომ ლოცვის დროს შენ ცუდად ხდები, რომ შენთვის უკუნაჩვენებია ლოცვა და საშიშია და აი ლოცვის გარეშე როცა ხარ იმ დროს კარგად გწნობ თავს, არ დანებდე ჩემო კარგო, არ დანებდე და უფლის იმედით იყავი, ეზიარე ხშირად, იკონტაქტე სულიერ მოძღვართან და დამერწმუნე, დარწმუნებით გეუბნები, რომ აუცილებლად გაგივლის აი ეს ბრძოლები. Ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ჩემო საყვარლებო, მე კიდევ ერთხელ მოგიხდით ბოდის იმისთვის, რომ გავასდინეთ წინაზე კითხვა-პასუხის ლექციას და 60 ქულოს გამარტებაც და ამიტომ მინდა რომ კიდევ ერთხელ შენდობა გთხოვოთ და ჩვენ შევხვდებით ერთმანეთს 4 შაბათ დღეს და განვაგრძობთ კვლავ 60 ქულოს გამარტებას. დაგულცოთ ღმერთმა, გაგაძლიეროთ, გაგახაროთ, ბადლი, წყალობა, სიკეთე არ მოგაკლოთ თითოეულ თქვენთანგანს და კარგად სამდებოდეთ.